მოგხსენებათ, საქართველოში ძალიან ბევრი ღვინის კომპანია არის, ამის გარდა სახელმწიფოც აყენებენ ღვინოს და შესაბამისად ძალიან დიდია კონკურენცია. სადღაც 100-მდე ქვეყანა აწარმოებს ღვინოს, თითოეულ ქვეყანაში არის სადღაც მინიმუმ 3000-4000 წარმოებელი, თქვენ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ ამ ციფრებიდან თუ რამდენი კომპანია, რამდენი ადამიანი ცდილობს თავისი პროდუქტის მოხვედრას წამყვანი სუპერმარკეტების და მაღაზიების თავზე. Unde vei apăs pe gafta, va vezi tau și istorie, vei vezi tau și ce putui, tu ai când să ai pe șorul să aliere. Როდესაც ჩვენ თან მოდის დისტრიბუტორი, ვთქვათ, რომელიმე ქვეყნის და აინტერესებს, რა ხარისხის ღვინო აქვს, პირველ რიგში მას ჭირდება სწორედ ეს მედლები, რაც ჩვენ მიღებული გაქვთ და ის ჯილდოები და აღიარებები საერთაშორისო დონის ჟურნალებში და გამოფენებზე, რომ დაამტკიცო შენი ღვინის ხარისხი. ამის დასწორი არის ზუსტად ის სიგელები, მედლები და ასე შემდეგ, რომელსაც უცხოურ საერთაშორისო და ადგილობრივ გამოფენებზე იღებს ღვინო და რომელიც მითითებულია თითოეულ ბოცზე, მითითებულია თითოეულ ბოცზე, თუ მედლის სახით, თუ წარწერის სახით და ასე შემდეგ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ღვინის ტურიზმი. ეს გულისხმობს ღვინის ტურებს საწარმოში, ღვინის პროცესის დათვალიერებას, ღვინის დეგუსტაციას, ღვთველში მონაწილეობის მიღებას და ვენახების დათვალიერებას. მარტო ღვინით თუ არის დაინტერესებული ადამიანი და მოვა შენთან დაადეგუსტირებს ღვინოს, წაიღებს მერე ამ ღვინოს, მოუყვება მერე ამ ღვინის შესახებ, თქვათ, იგივე თავის მეგობარს თავის ქვეყანაში. ფაქტიურად ყველა გახსნილი ბოთლი საზღვარგარეთ არის საქართველოს შესახებ ახალი ინფორმაცია და მესიჯი საქართველოზე, რომელიც არის უფასო, ანუ მოვიდა შენთან, იყიდა ღვინო, გადაგვიხადა ფული, წავიდა და უფასოდ გააკეთა საქართველოს და ქართული ღვინის პოპულარიზაცია. ქართული ღვინისთვის და საერთოდ ღვინისთვის ერთ გამოსავალი თქვათ, ხო, ქართული ღვინისთვის განსაკუთრებით არსებობს ცოდნე და მომთხოვნ მომხმარებელში, რომელიც არის მუდმივ ძიებაში, რომელიც აგემოვნებს სხვადასხვა ტიპის ღვინოებს, რომელიც ცდილობს, რომ აღმოაჩინოს ღვინოში თავისი გემო, თავისი არომატი. ეს არის ძალიან ცოცხალი, ძალიან საინტერესო პროცესი, რომელიც გულისხმობს რაღაცის შემეცნებას, რაღაცის გაგებას. და როცა იქ მოდიან და დაათვალიერებენ ამ საწარმოს და უკვე პროფესიონალურ დეგუსტაციას გაივლიან, მე თითქოს რაღაცა ეცვლება დამოკიდებულება ამ ქართულ ღვინოზე. Da, იწყებენ უკვე ამ ღვინოში რაღაცების ძებნას, მარტო დალევისთვის და დათრობისთვის აღარ არის ეს ღვინო და უკვე რაღაც ადეგუსტირებენ, სხვებს უყვებიან, რომ აი ეხა ნახე, ვთქვათ, აი რა არომატებს გრძნობ, ვთქვათ, რა გემოს გრძნობ. ძალიან განსხვავდება ჩოლური მოხმარებელი და დაინტერესებული მოხმარებელი ერთმანეთისგან და სწორედ ის დაინტერესებული მოხმარებელია, რომლებიც გადამდებად მოქმედებენ სხვა ადამიანებს და რომლებიც ელჩები არიან ერთგვარი ქართული ღვინისთვის საქართველოშიც და საქართველოს ფარგლებს გარესაც. ანუ ეს არიან ადამიანები, რომლებიც გადასცემენ ინფორმაციას, გადასცემენ რაღაცა მუხტს, რომელიც ნამდვილად არის ქართულ ღვინოში. რაც უფრო მაღალ დონეზე დგას მომხმარებელი, მით უფრო იდომებს მეღვინეც. და აკეთებ მაქსიმუმს, რისკი აკეთებ შეგიძლია.